გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ფარგლებში სხვადასხვა მიმართულებით ხორციელდება მნიშვნელოვანი რეფორმები, ზუსტად ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ ეს რეფორმები იყოს განხილული რეგიონის და მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელებთან, რადგან ის საჭიროებები კიდევ ერთხელ შეჯერდეს, რომელიც მუნიციპალიტეტს აქვს და იმ რეფორმასთან მიმართებით იყოს სრული თანხვედრა, ეს ეტაპობრივად ხდება რეგიონებთან ამ ფორმატში შეხვედრა. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო რეგიონების სამინისტროს ამ ძალიან მნიშვნელოვანი ფორმატის მოორგანიზებისთვის და ჯამში მნიშვნელოვანი არის, რომ თითოეული რეფორმა რაც ხორციელდება, იყოს მაქსიმალურად ადაპტირებული მუნიციპალიტეტებზე, რეგიონებზე, რადგან ფაქტობრივად იმ თითოეული რეფორმა ხორციელდება იმ საჭიროებებიდან გამომდინარე, რომელიც მოსახლეობასთან აქტიური შეხვედრების დროს იყო წამოჭრილი და რეაგირებებიც ზუსტად ასე იყო განხილული და შეჯამებული. სატარიფე სისტემა, რომელიც ამოქმედდა 20-25 წელს, გარკვეულ ცვლილებებს მოიცავს თავისთავად. დავიგეგმეთ და ალბათ რწმუნებულების და მერების, მუნიციპალიტეტის მერების უშუალო ჩართულობით მოსახლეობის ინფორმირებულობაზე უფრო მეტად უნდა გავაკეთოთ აქცენტი, რაზეც ჩაერთვება რეგიონული განვითარების სამინისტრო და მაქსიმალურად გვერდში დაუდგებით სახელმწიფოს ამ მიმართულებით. ჩვენი რეგიონის მუნიციპალიტეტის მერებს განსაკუთრებით აინტერესებდა თუ როგორ მიმდინარეობდა და მიმდინარეობს რწყვის სეზონი. და მივიღეთ შესაბამისი სამსახურის ხელმძღვანელობისგან ამომწურავი ინფორმაცია, რომ დაწყებულია აქტიურად დაკონტრაქტების პროცესი და ჩვენ მზადა ვართ სამინისტროსთან ერთად მოსახლეობასთან და ფერმერებთან ვითანამშრომლოთ და მოსახლეობამდე მივიტანოთ ის აუცილებლობა, რომ დაკონტრაქტება ამ შემთხვევაში აუცილებელია და დაკონტრაქტების შემთხვევაში ყველა ფერმერი შეუფერხებლად მიიღებს სარწყავ წყალს.